Siamo come Cobra Ball, ne abbiamo ripotuto dall'altro concerto a Brano, con che salve a Vix. Saluto, andate a scoprire quanto mi ha segnato. You have any intent to have such a consultation with the Georgian Civil Society, which has been very active on this issue of these last weeks? Რამდენიმე წლის განმავლობაში, თითქმის 10 წლის განმავლობაში, მიმდინარეობდა სამუშაოები სამხრეთ საჭალიანის ფიცერს, რო იგი იყო ოქროს საბადო, ისინიც ვერ ამაგრებენ ამ მოსაზრებას მომრეწველი ფაქტორების მიხედვით სამხრეთ. Შესაბამისად, აი ამ მრავალწლიანი და ბოლო პერიოდში უკვე მრავალთვიანი ჯგუფის ფორმატში კიდევ შეხვედრები, ვისაც ეგრევა აღსრულები და იმე მონიტორების შერჩევიდან დაწყებული დამთავრებული კონკრეტულ და ასევე ჩვენი შეთანხმების გამო რომ სამუშაოები დაიწყეს მხოლოდ საერთაშორისო ექსპერტების ჩამოსვლის შემდგომა. შეხვედრა ეხებოდა საყდრისი ყაჩაღიანის საკითხთან დაკავშირებულ უკვე მიღებულ გადაწყვეტილებას. ჩვენ გავაცანით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ეს გადაწყვეტილება. მოგეხსენებათ, საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენმა სამინისტრომ გასცა თანხმობა მოპოვებითი სამუშაოების წარმოებაზე იმ პირობით, რომ საერთაშორისო ექსპერტები დაშვებული იქნებიან მოპოვებით ტერიტორიაზე და ექნებათ საშუალება ჩაატარონ მონიტორინგი, რაც თავის თავში ასევე მოიაზრებს, რომ რაიმე ახალი გარემოებების არტეფაქტების აღმოჩენის შემთხვევაში მოპოვებითი სამუშაოები დაუყოვნებლივ შეჩერდება და დაიწყება ამ აღმოჩენების კვლევა. როგორც მოგახსენეთ, ინიციატორი ჩვენ ვართ. ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი და საინტერესო შეხვედრა იყო. ჩვენ ვაცნობთ ჩვენს კოლეგებს იმ არგუმენტების შესახებ, იმ მიზეზების შესახებ, თუ როგორ და რატომ მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება. მოვისმინეთ მათი მოსაზრებები. ყველანი შევთანხმდით იმაზე, რომ ძალიან კომპლექსური პრობლემაა ეს და გასაგები არის ჩვენი კოლეგებისთვის, რატო დაჭირდა ასეთ გადაწყვეტილებას პრაქტიკულად ერთი წელი. ჩვენი სურვილი არის და კოლეგებმაც დაგვიდასტურეს, რომ მომავალში ასეთი შეხვედრები ჩატარდება უფრო ინტენსიურად, შესაძლებელია საყდრისი ყაჩაღიანთან დაკავშირებით, ანუ მოპოვებითი სამუშაოებზე დაკვირვების კუთხით. ჩვენ შევქმნათ ერთობლივი სამუშაო ჯგუფიც კი, რომელიც მიიღებს გადაწყვეტილებებს, რომელი ექსპერტები იყვნენ წარმოდგენილი ამ სამონიტორო ჯგუფში, როგორ იყოს შერჩეული ეს ხალხი და კონკრეტულად რა უფლებამოსილებას მივანიჭერთ მონიტორებს.